კომპანია ნაბეღლავსა და საქართველოს მთლეოსნობის ფედერაციას შორის ხელი მოეწერა ევროპის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალის თბილისი 2015-სა და ევროპის მთლეოსნობის 2014 წლის გუნდური ჩემპიონატის მესამე ლიგის პლატინის სპონსორობას. მემორანდუმს ხელი თბილისი 2015 საორგანიზაციო კომიტეტის თავმჯდომარემ და საქართველოს მთლეოსნობის ფედერაციის პრეზიდენტმა ალექსი ახვლედიანმა და კომპანია ნაბეღლავის დირექტორმა ავთო სვიმონიშვილმა მოაწერეს. მთლეოსნობის გუნდური ჩემპიონატი 2014 წლის ივნისში თბილისში გაიმართება და მასში 15 ქვეყნის წარმომადგენელი მიიღებს მონაწილეობას. ჩვენ ვთავაზობთ სარეკლამო კამპანიას, როგორც ქვეყანაში, ისე ქვეყნის გარეთ გარდა ამისა ვთავაზობთ ჩვენ სპონსორებს პოპულარიზაციას მათი პროდუქციის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ 59 ქვეყანაში გავა ის სასაჩუქრე კომპლექტები, რასაც ჩვენ დავარიგებთ და მე ვფიქრობ, რომ როგორც ქართული სპორტისთვის, ისე ქართული კომპანიებისთვის ეს იქნება საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯი მათი პოპულარიზაციისთვის და მათი ბიზნესის წარმატებისთვის. ჩვენთვის დიდი პატივია მონაწილეობა ესოდენ მნიშვნელოვან საერთაშორისო პროექტში. ეს არა მარტო სპორტის განვითარების მხარდაჭერა არის, არამედ აი ჩვენი ქვეყნის თვითდამკვიდრებისთვისაც არის მსოფლიო თანამეგობრობაში. საერთოდ კომპანია წყალი მარგებელიდან ნაბეღლავი თავის პროდუქციით ბახმაროთი ნაბეღლავით ხელს უწყობს ჯანსაღი ცხოვრების წესს.